შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად განაგძობს ნარკო დანაშაულის წინააღმდეგ უკომპრომისო ბრძოლას, რომლის შედეგადაც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში სამინისტროს თანამშრომლების მიერ მთელი ქვეყნის მასშტაბით ამოღებულია დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები. სამინისტროს თანამშრომლებმა თბილისში, სამცხე-ჯავახეთში, აჭარასა და ქვემო ქართლში ჯამში 9 კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული ნივთიერებები ამოიღეს. მათ შორის 589 გრამი ჰეროინის შემცველი ნარკოტიკული საშუალება, 191 აბი სუბოქსინი, 18 აბი MDMA, 427 აბი ექსტაზი, 169 აბი ბუპრენორფინი, 10 აბი მეტადონი, 1 შეკრა ოპიუმი და ასე შემდეგ. ნარკოდანაშაულისათვის სულ 20 პირია დაკავებული, მათ შორის 5 ნარკორეალიზატორი. დაკავებულთა შორის 8 უცხო ქვეყნის მოქალაქეა. მათ მიერ სხვადასხვა მუხლებით ჩადენილ დანაშაული 7-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. აჭარის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ-საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ბათუმში ნარკორეალიზატორი თურქეთის 3, უზბეკეთის 1 მოქალაქე დააკავეს. პოლიციამ ერთ-ერთი ბრალდებულის მიერ მოქალაქისთვის მიყიდული 10 აბი ექსტაზი ნივთკიცებად ამოიღო. მისი პირადი და დროებითი საცხოვრებელი ბინიჩხრეკისას ამოღებულია 427 აბი ექსტაზი. პოლიციამ საგამოძიებო მოქმედების შედეგად ასევე დააკავა მათთან კავშირზე მყოფი თურქეთისა და უზბეკეთის რესპუბლიკის მოქალაქეები, რომელთა პირადი და დროებითი საცხოვრებელი ბინიჩხრეკისას 164 აბი ექსტაზი ამოიღეს. ზემო აღნიშნულ ფაქტებზე მიმდინარეობს გამოძიება. შინაგან საქმეთა განსაკუთრებით ძალისხმევით ებრძვის ნარკორეალიზატორებს და ჩვენი მიზანია ნარკოტიკების გავრცელების მაქსიმალურად შემცირება. ასევე გაცნობებთ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული ღონისძიების შედეგად კახეთის პოლიციის დეპარტამენტისა და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებმა გამოძალვის და თავისუფლების უკანონო აღკვეთის ფაქტზე დანაშაულებრივი ჯგუფის 3 წევრი დააკავეს. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დადგინდა, რომ დაკავებულებმა 26000 ამერიკული დოლარის გამოძალვის მიზნით სოფელ ართანაში მცხოვრე პირს ცეცხლსასროლი იარაღის მუქარით თავისუფლება უკანონოდ აღუკვეთეს. სამართალდამცავმა ერთ-ერთი დაკავებულს პირადი და ავტომანქანის ჩხრეკისას ცეცხლსასროლი პისტოლეტი და საბრძოლო ვაზნები ამოიღეს. გამოძიება თავისუფლების უკანონო აღკვეთის და გატაცების ფაქტზე მიმდინარეობს. ვაკე საბურთალოს სამართლოს თანამშრომლებმა საგამოძიებო ღონისძიების შედეგად განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით ერთი პირი დააკავეს. მისი მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულმა მიმდინარე წლის 14 თებერვალს თბილისში კაზინო აჭარას მიმდებარე ტერიტორიაზე ცივი იარაღი დაჭრა ერთ-ერთი პირი და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სამართალდამცავებმა ბრალდებული თბილისში დააკავეს. გამოძიება განზრახველობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. ასევე გაცნობებთ, რომ გუშინ თბილისში ერთ-ერთ მაღაზიაში მოქალაქე ცივი იარაღის მუქარით შეიჭრა და ყაჩაღურად თავს დაესხა მოლარე ოპერატორს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ისანი სამგორის სამართლოს თანამშრომლებმა ბრალდებული ცხელ კვალზე მომხდარიდან რამოდენიმე წუთში დააკავეს. მის მიერ ჩადენილ დანაშაული 5-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ინტენსიურად განაგრძობს პრევენციული ღონისძიების გატარებას და დანაშაულის წინააღმდეგ აქტიურ ბრძოლას. მემსახურებით საქართველოს.